და გამოშვება საინტერესო თემით განვაგრძობთ. წელს რთველი მთავრობისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა აღმოჩნდა ყურძნის დაბალი ფასი და მევენახეების პროტესტი. შემოდგომა საკმაოდ რთული აღმოჩნდა, რთულად დაიწყო ნამდვილად ამეთანხმებით. შეძლებს თუ არა ხელისუფლება ამ პროცესის მშვიდობიანად დასრულებას, ისე რომ ყველა მხარე მოგებული დარჩეს. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ბატონი გოჩა ცოფურაშვილი არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო გოჩა, უმეტესად მადლობა. ნამდვილად მეტად აქტუალური თემაა და ძალიან ბევრი მითქმა მოთქმაც მოყვა. რა მდგომარეობაა დღეს? თამშვიდა თუ არა სიტუაცია? შეიძლება ითქვას, რომ რთველი გადავიდა აქტიურ ფაზაში, მიმდინარეობს სრულისვლით. თქვენაც ახსენეთ ციფრები, რომელიც ყოველდღიურად იცვლება და დღეს მდგომარეობით უკვე 24000-ის ნაცვლად შემიძლია გითხრათ, რომ დღეს დილის მონაცემით 29000 ტონას მიაღწია. მათ შორის თუ საინტერესო, ესე იგი 13500 არის რქაწითელი, 12500 არის საფერავი და დანარჩენი სხვა ჯიშები. ბატონო გოჩა, ასევე მოიმატა რომ არ ჩააბარებდნენ ყურძენს იმ ფასად, რა ფასიც იყო დადგენილი თუნდაც სახელმწიფო საწარმოებში. რამდენად მარტივად გადაიარა ამ პროცესმა და რეალურად ათანხდნენ თუ არა საბოლოო ჯამში? ყველა მე ვეთქვი, მარტივად არ გადაიარა, იმიტომ რომ სერიოზულად აქციები, ამის შემდეგ რაც უკვე იყო აქციები დაკავებებში და თუ არა ისე ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ რომ აგვეხსნა. იქ იყო საუბარი რომ აი რატო მანამდე არ მოხდა, მანამდეც იყო ძალიან სერიოზულად ნამუშევარი, ყველა მიცოდა რეალური სიტუაცია, ყველა მიცოდა ღვინის ქარხნების მდგომარეობა და ყველა მიხვდა რომ დღეს არის ეს მოცემულობა და სხვანაირად უბრალოდ არ შეიძლება. ჩვენ გაცხადებული ქონდა, რომ ჩვენ გამოდივართ სუბსიდირების პრინციპიდან, თუმცა მაინც წავედით ამაზე, იმიტომ რომ შექმნილი სიტუაცია არ იძლეოდა. ბატონო გოჩა, რა არის სახელმწიფოს პრიორიტეტული ამ შემთხვევაში? სუბსიდირება, რა თქმა უნდა, არ არის პრიორიტეტული და მნიშვნელოვანი ალბათ სხვა მხრივ განვითარდეს დარგი იგივე. ფასსაც ზოგადად არეგულირებს მიწოდება მოთხოვნა, ხომ? თუმცა რეალურად ბაზრის გაჯანსაღება საიდან უნდა დაიწყოთ? თქვენი როლი რა უნდა იყოს, თქვათ, მომოაწლებში, ასე ვთქვათ, რომ განვითარდეს ეს ბაზარი და აღარ იყოს მსგავს შემთხვევები? ხა რომ ავიღოთ თქვა ციფრები, იგივე 214-ის 2.50 რკა წითელი ლარი და 5 თეთრი იყო და საფერავი 2.50. ეს იყო რეალური ფასი თქო შაშან? შაშან იყო ძალიან დიდი მოლოდინი რუსეთის ბაზარს, რა თქმა უნდა, აქვს თავისი მომხიბვლელობა და ღვინის ქარხნებმა რეალურად ვერ გათვალეს ის მომენტები, რაც ამას უნდა გაეთვალათ. რისკები დიდი იყო სამწუხაროდ და რუსეთის ბაზარი დახვდათ ძალიან ბევრს ის აღარ, რაც გატოვეს, ასე ვთქვათ. იქ რეალობა შეცვლილი იყო, აი ეს მოლოდინები ალბათ ვერ იყო გათვლილი. დაემთხვა ამას შემდეგ კრიზისი რუსეთში, დაემთხვა ამას უკრაინაში კრიზისი. ჩვენ ყველა დანარჩენ ქვეყანაში, რომ გადავხედოთ მთლიან გეოგრაფიას, დაწყებული ევროკავშირის ქვეყნები, ჩინეთი, იაპონია და სხვა ქვეყნები, გვაქვს გაზრდილი მატება. თუმცა იმდენად მოცულობითია, მაინც და ცნობადობა რუსეთის და უკრაინის ბაზაზე ძალიან დიდია ჩვენი ღვინის, რომ ამან რა თქმა უნდა სერიოზულად დაცვა. კომპანიებმა წელს თქვათ იგივე არასტაბილური მდგომარეობიდან გამოიგივეს რუსეთის ბაზარზე, იგივე უკრაინის ბაზარზე, ამიტომ თქვათ შეიკავეს თავი, მოთხოვნა იყო ნაკლები მათი მხრიდან, შესაბამისად თქვათ ფასიც აღმოჩნდა. რაოდენობრივად ყურძენი წელს მეტია. უბრალოდ მათ მარაგები აქვს ძალიან დიდი და შესაბამისად შაშანდელი შეძენილი ყურძენი ღვინო არ არის ჯერ გასაღებული, ამიტომ შეიძლება. რამდენ პროცენტი ანკლებაზე შეგვიძლია დღეს ვისაუბროთ, ანუ რამდენი პროცენტით ნაკლები ყურძენი შეიძინეს, თქვა რა თანხობრივად, რაც თუ შეგვიძლია თქვა. ჯერ დაველოდოთ დასრულებას, ჯერჯერობით აქტიურობენ საკმაოდ და თუ ჩვენ გადავხედავთ, თქვა მოცულობებს, ჯერ მხოლოდ და მხოლოდ სადღაც 20%-ამდე არის სახელმწიფო საწარმოებში მიტანილი, ძირითადად მაინც მიდის კერძო სტრუქტურებში. თქვენ აქ 47 ქარხანა ახსენებთ, მაგრამ ამ ქარხნების მოცულობამაც და გეოგრაფიამაც მეემატა, 58-ია დღეს მდგომარეობით, მათ შორის 12 სახელმწიფოსი. ასე რომ პროცესი მიდის. ერთადერთი, ასე ვთქვათ, ტექნიკური საკითხი არის რიგები, აქაც ჩვენ მაქსიმალურად მობილიზებულები ვართ და იქ სადაც არის, ასე ვთქვათ, უფრო ბატონო, კომუნიკაცია გაქვთ ანუ აქტიური, ვთქვათ, იგი იყოს მოსახლეობასთან? რა თქმა უნდა, კომუნიკაცია აქტიურია, ჩემი ერთ-ერთი კოლეგა ფაქტიურად მუდმივად იქ არის. ჩვენ ჩავდივართ, მინისტრი ჩადის ძალიან ხშირად, იქ არის
штаби, რომელიც 24-საათიან რეჟიმზე მუშაობს, აქტიურად გვეხმარებიან ადგილობრივები, პოლიცია ჩართულია იქ, სადაც ეს თქვა პრობლემა რიგებთან დაკავშირებით და აბსოლუტურად კონტროლდება. ბატონო გოჩო, ბოლოს მინდა გითხოთ, აუცილებლად დრო ძალიან ცოტა გრჩება, ამიტომ რომ გითხრათ, რა შეაპირებს თქო სახელმწიფო რესურსის და ფულის ჩადებას, გაქვთ რა სტრატეგია დარგის განვითარების? თავარი რა შეჭადოთ თქო სახელმწიფო? კი ბატონო, ჩვენ ვცდილობთ რომ გამოვიდეთ ამ პრინციპიდან, სუბსიდირების პრინციპი არ არის ყველაზე მოსახერხებელი პრინციპი. ჩვენ სხვადასხვა მიმართულებით ვქმნით ახალ მექანიზმებს, გვინდა გავაჯანსაღოთ ზოგადად დარგი. მოგეხსენებათ, რომ ამ წლების განმავლობაში მიდგომა იყო ასეთი ძირითადად მეხანძრის და იქ სადაც პრობლემა იყო ხოლმე, აი იქ ცდილობდა ხელისუფლება რომ რაღაც მოემოქმედა. ჩვენ გამოვედით ამ პრინციპიდან, ჩვენ შევქმნით დაზღვევის, ჩვენ შევქმნით იაფი სესხის სხვადასხვა პროგრამები, იგივე დანერგემო, რა თქმა უნდა, განათლების მიმართულებითაც ექსტენსიური მიმართულება ძალიან აქტიურად მუშაობს. ჩვენ კახეთში ერთ-ერთი გამორჩეული მომენტი, რაც მინდა ეს თქვა, რაღაც შეიძლება გარდატეხა შეიტანა იმ ადამიანების ასე ვთქვათ ხასიათში, რომლებიც აპროტესტებდნენ, იყო ამ 3-4 დღის წინ სეტყვის საწინააღმდეგო მოქმედება. ჩვენი 1-4 დღის წინ იყო საშინელი ღრუბელი ზუსტად აი იმ სოფლებში, კარდენახის გარშემო, და ძალიან აქტიურად იმუშავეს სამსახურებმა. 16 საცეცხლე წერტილიდან ისროდნენ და დაშალეს ისეთი ღრუბელი, ყველა ადამიანი იქ აღნიშნავს, რომ საერთოდ ჩამოაქცევა. ეს ძალიან კარგია, რადგან ზაფხულის განმავლობაში ვერ მოხერხდა რეალურად ამ სისტემის ასეთ ეფექტურად გამოყენება. გვახსოვს, რომ იყო საკუთარი ზონაში, იმ ზონაში, სადაც იქნა დამონტაჟებული, ძალიან ეფექტურად იმოქმედა. წელს იყო გამორჩეული წელი, სეტყვის წელი, ესე შეგვიძლია დავარქვათ, მაგრამ იყო წეტილები, სადაც წდომა იყო უფრო სუსტი, აი და ბოლოს გამოჩნდა ეს თქო პარემის და ახმეტის მიმართულებით, თორე გურჯაანი, თელავის და ეს განსაკუთრებული მიკროზონები შეიძლება თქვა, რომ გადავარჩინეთ და წელს გვაქვს 30% მეტი მოსავალი, ვიდრე იყო შაშა. დიდი მადლობა ბატონო გოჩა, რეალურად სტრატეგია საუბარი ალბათ ძალიან დიდ დროს მოიწონს, ამიტომ ამდენი თუ ჩვენ არ გვაქვს. კი, თუ მოგცემთ საშუალებას, ჩვენ მოვალთ და დავშვით ამ თემას გასვლაპირებთ. დიდი მადლობა. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გოჩი ცოფურაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას მოგზანებისთვის. და დიდასის საქართველოს